Ნილონ გურაშვილი უნდა შემოგვერდეს ახლა საბურთალო სიტი მოლში არსებული სიპარის მაღაზიიდან. კიდევ ერთი ლოკაცია შეემატა პარფიუმერულ ქსელს და ჩვენი ეთერის საშუალებით მაყურებელი პირველი იხილავს, როგორ გამოიყურება კიდევ ერთი სიპარის მაღაზია. ამასთან გავიგებთ, როგორ ხდება 2020 წელს სიპარი და რას თავაზობს კომპანია მოხმარებლებს. სწორედ ნინი გვეთყვის, რომელიც მზად არის წინასაახალწლო აქციების შესახებ ყველაფერი გვამცნოს. ნინი, ილამშვიდობის, მოგესალმები. ჩართოს დაასრულებ, მე ეს უნამოები დამრჩა და წამომიღე, დამავიწყდა წამოღება. ილამშვიდობის, ბექამივესალმები. საქმინდილის მაყურებელს აუცილებლად წამოგიღებ. შემთხვევისას არის გათვალისწინებული საჩუქრები, როგორც ყოველთვის გვანებივრებს ხოლმე ხატია შემოგია და სწორედ ხატია შემოგიასთან ერთად განვაგრძობ. სულ რამდენიმე წუთში საუბარს იქამდე, სწორედ აღნიშნე, პირველად იგებს ჩვენი მაყურებელი ჩვენგან, რომ ეს ახალი ლოკაცია დაემატა ისიპარის მაღაზიათა ქსელებს, ესაა რიგით მე-20 მაღაზია და სულ რამდენიმე წამში აი ხატია უკვე მელოდება. არაჩვეულებრივი აქციებით უნდა შემოგვიერთდეს, ფასდაკლებებით, მოკლედ წინასაახალწლო სამზადისი უკვე იგრძნობა ისიპარის ახალ ლოკაციაზე. დილამშვიდობის, ახატია, მადლობა რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად და აი ასეთი სურნელოვანი და გემრიელი ამბებით. დილამშვიდობის, მივესალმები ტელემაყურებელს. ესეთ მუსიკით დაგვხვდათ ცენტრი, ხო ხედავთ რა ამბავია და სხვათაშორის პირველად ვინც ტელევიზია შემობრძანდა ახალ მაღაზიაში, ეს ხარ თქვენ. და როგორი ფეხი გვექნება, მე გვითხარი, ხო, 20-20 შეჯამებში. მე მგონი პასუხს აგებს გიორგი ისაკაძე, რომ კარგი ფეხი გაქვთ არა, BMJ. კი, ერთად მარჯვენეთ შემოვედი, გავითვალისწინე ყველაფერი. მოდი შემოვიარეთ, ხო? წლის ბოლოს გავიგებთ, იქეთა წლის ბოლოს დეკემბერში როგორი ფეხი გაქვთ და მე დარწმუნებული ვარ, ფანტასტიკური ფეხი. BMJ ხო ყოველ რიცხვებზე მუშაობს, შესაბამისად თქვენ კომპანიასაც დაეთყობა. კარგი, ცოტა ექსკურსიასავით ჩავატაროთ და მოგვიყევი ყველაფერი, ასე წინასაახალწლოდ გეგმავს ისიპარი. გახლავთ ახალი მაღაზია, რომელიც საბურთალო სიტი მოლში გაიხსნა, ისიპარის მე-20 ფილიალია. ჯერ ერთი როგორც საბურთალო ძალიან მიხარია სიტი მოლის გახსნა, იმიტომ რომ ფარ გქონდა ამ უბანში და ძალიან დიდი რეგიონია იცით ან უბანი და ძალიან მიხარია რომ ესეთი ფანტასტიკური მოლია. და უბისა ერთ-ერთი მასშტაბური მაღაზია ძაა. ერთ-ერთი მასშტაბური მაღაზია 210 კვადრატული მეტრი გახლავთ, 9 თანამშრომელი ამ წუთას დასაქმებული. ხედავთ როგორი მომზადებული მოვედი თქვენთვის და ნუ თითქმის ყველა ბრენდია, თითქმის ეხა ეს ნელ-ნელა კიდე შეიძლება და აბსოლუტურად ყველა ბრენდი იქნება აქ რაც კი სიპარის მაღაზიათა ქსელშია. ნუ ძალიან ლამაზი მაღაზია ადამიანთანხმებით ალბათ და ახლებური დიზაინით არის ეს ბოძების სისტემა, სადაც ბრენდებს აქვს დაკავებული თითეული ბოძი და შანელის ბრენდს აქვს დაკავებული კიდევ რომელი ბრენდი. ისე აქ ლანკომი, ისე ლორანი, ნუ თითქმის უმეტესი პროდუქცია რაც ისიპარის მაღაზიათა ქსელებში გვხვდება თითქმის ყველა. რა თქმა უნდა, აქ ეხა რამოდენიმე ბრენდი არ არის ჯერ და ესეც სულ რამოდენიმე ხანში იქნება. ისიც დროის ამბავია, გამომდინარე იქიდან მაყურებელს შევახსენოთ რომ რამოდენიმე დღე არის რაც გახსნილია. ისიც ოფიციალური გახსნა არ ყოფილა. აი ამას ძალიან დიდი მადლობა ნინე, ამას მინდა გაუსვა ხაზი, ძირფასო ტელემაყურებლებო და ჩემო მეგობრებო და ნაცნობებო, ოფიციალური გახსნა მაღაზიის არ ყოფილა, იმიტომ რომ გუშინ დალიჩი ტალაძეს გამოვლია და შენიშვნა მოუწია ჩემთვის, რომ როგორ არ ვიყავი გახსნაზე და არ გაუნაცხენდეთ პირველად ჩვენგან ესმის მთელ საქართველოს. გახსნა ის იყო უბრალოდ ჩანელის დღე კლიენტებისთვის და გახსნა იქნება იანვარში, როგორც გვპირდებიან და აუცილებლად ყველა ადამიანი იქნება დაპატრონებული. ეს თქვი რომ მასშტაბური როგორც ამ მაღაზიას შეეფერება. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ, წეღან თქვი რომ 9 დასაქმებული ყოველს მაღაზიაში. ჩვენ BMG-მ ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი არის ისიპარის მაღაზიათა ქსელები. მოდი ამ აქციებზეც გითხარი. მოდი, საიდანაც გინდა, რა აქციები არის? რა თქმა უნდა, ყველა ის აქცია ვრცელდება ამ არაჩვეულებრივ ერთ-ერთ ყველაზე დიდ და ლამაზ მაღაზიაში, რომელიც მთელს ქსელში ისიპარის. 1 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით ტრადიციულად არის საახალწლო მზადება და საახალწლო აქციები, გარდა იმისა, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც მომხმარებელი ამ პერიოდში შეიძლება ეს პროდუქცია იქნება ფასდაკლებული. გარდა ამისა, ფასდაკლებასთან ერთად იგი ყოველ 50 ლარზე იღებს თითო გათამაშების ბილეთს, ანუ 50 ლარამდე ერთი ბილეთი და ყოველ 50 ლარზე ემატება და ეს არის წელს ორ მაგი, ანუ მაგიური გათამაშება, ესე დავარქვით, გამომდინარე იქედან, რომ გარდა იმისა, რომ მიჩვეული უკვე რა თქმა უნდა 15 წლის განმავლობაში მომხმარებელი რომ 25 იანვარს ელოდება და ბილეთის ერთი ყუა რომელსაც ერთ სტოვებს ჩვენთან მაღაზიაში და მეორეს ინახავს აუცილებლად, იმიტომ რომ 25 იანვარს აქვს იმედი რომ სუპერპრიზების გამარჯვებული გახდება და მფლობელი, ამას დავამატეთ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ველი ბილეთზე, გადასაფხეკი, სადაც მომენტალურად შეიძლება გახდეთ მომენტალურად პრიზების მფლობელი და მინდა გითხრათ რომ ეს პრიზები გარდა იმისა რომ გახლავთ
პროდუქცია, ანუ სუნამოები, ტანის ხეულის მოვლის საშუალებები, დეკორატიული კოსმეტიკა, რომელიც სიპარიში ისედაც იყიდება და შეიძლება უცებ გადაფხიკოთ და მისიმფლობელი გახდეთ. ესე იგი, როგორც გავიგე, ორმაგი კი, ორმაგი შანსი აქვს ადამიანს. გადაფხიკვის შანსი უკვე ჩვენ თითებზე და ჩვენი ღბალზეა, ეს ციფრი რომელსაც აკვირდებ უკვე შენზე. ეს უკვე ჩემზე და თანაწამყვანზეა. გარდა იმისა, რომ მომენტალურ გათამაშებაში თქვა არის ის უამრავი პრიზი პროდუქცია, თქვენ გაქვთ შანსი რომ გახდეთ ბორჯომის კრონ პლაზას ორკაციანი ვაუჩერის მფლობელი ორი დღის განმავლობაში, ასევე რედისონ ბლუ ივერიასგან 250 ლარიანი ვაუჩერი, რომელსაც ან სიმონეს პაში მოიხმართ და ფანტასტიკურია რელაქსი ახალ წლამდე და ახალი წლის შემდეგაც. ასევე სუპერპრიზის სახით გახლავთ სიპარის სილამაზის ცენტრისგან 500 ლარიანი ვაუჩერი და ნუ 500 ლარი ძალიან კარგი ამბავია ახლა წინა საახალწლოს განსაკუთრებით ქალბატონებისთვის. გარდა ამისა, იყო გათამაშებაში სკუტერი, ელექტროსკუტერი, რომელიც უკვე გათამაშდა და მინდა გითხრათ, რომ 400-მდე პრიზია გათამაშებაში, 160 პრიზი უკვე გათამაშებული, ასე რომ არ გქონდა. ველოდებით მოკლედ 25-იანი. სრულიად საქართველო. ეს არის ეს ამბავი, რომელიც ყოველდღე შესაძლებელია რომ მოიგოთ. თუ ვთქვათ, გადაფხიკეთ და მოგების გარეშე დაგხვდათ ბილეთი, ნუ დაწყდებათ გული, რადგანაც ერთ ყუას ტოვებთ გამჭრვალე ყუთში, მეორე შანსი მოგების კიდევ აქვე მინდა მომხმარებელი გავაფრთხილო, რომ აუცილებლად შეინახეთ ბილეთი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით არც სახელი და გვარი, არც ტელეფონის ნომერი და არაფერი. იდენტიფიცირება ხდება მხოლოდ ბილეთის ნომრით. და 25 იანვარს ახდება ახლა. 25 იანვარს გაქვთ შანსი რომ გახდეთ 1000 ლარიანი ხელფასის მფლობელები მთელი ერთი წლის განმავლობაში სიპარისგან. ეს სიახლეა თუ ყოველ წელს არის ანერგები? ეს ყოველ წელს არის. 5000 ლარიანი ვაუჩერი სიპარისგან და მას მომხმარებელი სიპარიში რა თქმა უნდა დახარჯავს. 6000 ლარიანი ვაუჩერი ტურ ოპერატორისგან, კაპიტან პლუსისგან, სადაც 6000 ლარად შეიძლება გაემგზავროს ადამიანის საძმე. და სუპერპრიზი, რომელსაც ვერ შემოვიყვანდით აქ, მაგრამ გვაქვს, ეს არის სულ ახალი Toyota CHR-ი ავტომობილი. გარდა ამისა, ვთქვათ, კიდევ რამდენი ამბავი გვაქვს. აი ეს პრიზებია, რომელსაც ვისაუბრე უკვე, სუნამოები და მოვლის საშუალებები. მომხმარებელს გარკვეულ შენაძენებზე აქვს უამრავი ბენეფიტი. ეს გახლავთ Apple City-სგან 150 ლარიანი ფასდაკლება გარკვეულ პროდუქციაზე და 50 აქსესუარებზე. კლინიკა თალიზი, თმის გადანერგვის ცენტრი, 100, 300 და 500 ლარიანი ვაუჩერები, რომელსაც მომხმარებელი განაღდებს. არა მარტო თმის წვერის წარბის გადანერგვაზე, არამედ თმის პროცედურებზე, პლაზმოლიფტინგი, მეზოთერაპია და ასე შემდეგ და ჯანსაღითმა ნუ ძალიან მნიშვნელოვანია, იცით. ასევე 20%-იანი ფასდაკლება ჩაჩავას კლინიკის ესთეტიკური მედიცინის. დაბიბენი, რამდენი რამე გაქვთ ამ წინა საათში? ესთეტიკური მედიცინის ხა ქალბატონების ხო 31 დეკემბერს ყველა ბიორევიტალიზაციით და პლაზმოლიფტინგით და მეზოთერაპიით უნდა ვიყოთ და ან თუნდაც ცოტა კორექტირებული ტუჩებით ამის საშუალებას გვაძლევს ჩაჩავას კლინიკა და რა თქმა უნდა მინდა გითხრათ კლინიკა ტრიმედი, რომელიც ასევე გვთავაზობს 25%-იან ფასდაკლებას, ეს გახლავთ ძუძუს ეხოსკოპია, ფარისებრი ჯირკვლის ეხოსკოპია და იმისთვის ჯანმრთელობაზეც ზრუნავთ, სილამაზეზე ზრუნავთ, სახელფასო ანაზღაურებაზე ზრუნავთ, ყველაზეც ზრუნავთ და გადაადგილებაზეც ადამიანის. ასე რომ კიდევ მინდა დავაანონსო, რომ კიდევ შეიცვლება და ანუ 24 დეკემბრიდან კიდევ სხვა საინტერესო პრიზები და აქციები გვექნება, ბრენდების დღეები, რა თქმა უნდა და ასევე შენაძენის მიხედვით, ესე იგი გვაქვს skin therapy-ის ტანის მოვლის საშუალებები და Marina de Bourbon-ის მამაკაცის და ქალისთვის an after shave-ი, an shower gel-ი გააჩნია მომხმარებლის არჩევას და ნუ რა თქმა უნდა ის ბრენდული საჩუქრები, რომელსაც ისედაც გასცემს სიპარი. ასე რომ ეს ამბავი მინდოდა მომეყოლა და რა თქმა უნდა გიორგის და ანას გელოდებით ახალ ლოკაციაზე, საბურთალოზე, აქვე ახლოს City Mall-ში სიპარიში და როგორც დავაანონსე, იანვარში დიდი გახსნაც იქნება. აჰა. ძალიან დიდი მადლობა. ხატია შამუკია იყო ისპარის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. წეღან მიკი მითხრა, რომ ეს რა მხელა სახელი და პირდაპირ PR მენეჯერი დავაწერა. მარტო PR-ი ძალიან მომწონს. ძალიან დიდი სახელი. მადლობა იმისთვის, რომ აი ასე საინტერესოდ გვითხარი ყველაფერი, თუ რას გეგმავს მომხმარებლებისთვის და პოტენციური მომხმარებლებისთვის ისპარი წინა საახალწლოდ და ახალი წლის შემდეგ. აი ასეთი ამბები და კარგი ამბები ტრიალებს მოკლედ ისპარიში. დაილოდეთ 25 ნოემბერს, დიდი ამბები არის 25 ნოემბერს. იანვარს. ეს 25 იანვარს. ესე რაღაცა დაანონსანი, მე მგონი 25 ნოემბერსაც რაღაცა გვექნება 20-20 წლის 25 ნოემბერს. 20-20 2020 წლის 25 იანვარს მოკლედ დაილოდეთ დიდი ამბები არის ისპარისგან. მადლობა ნინო ლონგურაშვილს, წარმატებები ისპარს და წინასწარ ულოცავ გამარჯვებულებს სამშვენიერ პრიზზე.